მოგესალმებით ლევან მასწავლებელი, კარელის კურსზე დავამატე ერთი სავარჯიშო, რომელსაც გავივლით ახლა. შემოსულები ვართ CodeHS-ზე. აქ გვაქვს ჩვენ კურსები, ესეი Python-ი, JavaScript-ი და აი ვიდეოები, რომელსაც აწერია, ეს არის კარელის კურსი. შევდივართ აქ, დავაწყაბულებთ. პირველი, მეორე, მესამე და აი მე-7 იუნიტი არის მთლიანად სავარჯიშოები. დავაწყაბულოთ აქ ეს სავარჯიშოები ყველა გავლილი გვაქვს და აი ბოლო სავარჯიშო გავიაროთ ახლა. ესე იგი აქ გვაქვს 2 სამყარო და ჩვენ ისეთი კოდი უნდა დავწეროთ, რომ ორივე სამყაროზე აი ასეთი სამკუთხედივით შევქმნათ თავდოთ ბურთები. პირველ რიგში შევქმნათ რა თქმა უნდა ფუნქცია სტარტი. ანუ წერტ კოდ function სტარტი. და ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ეს ძაღლი მივიყვანოთ აი ამ წერტილზე, ანუ while loop-ის დახმარებით. ესე იგი while front is clear move. While front is clear move. დეტალურად აღარ ვიწყებ ახლა ახსნას აი აქ ფრჩხილები გვინდა, ფიგურული ფრჩხილები გვინდა თუ რა გვინდა, იმიტომ რომ აი ეს მთლიანად 7 იუნიტი, მთლიანად კურსი გავლილი გვაქვს და თუ ვინმესთვის უცხო იქნება, მაშინ შეგიძლიათ კურს დაემატოთ, რა თქმა უნდა, და პირველი იუნიტიდან, ანუ პირველი ვიდეოდან დაიწყოთ კურსის გავლა, ვიდეოების ყურება და ეცადინებოდა. ახლა შეგვიძლია ჩვენ runs დავაჭიროთ და როგორც ხედავთ, აი ამ ბოლო წერტილზე მოვიდა ეს. შეგვიძლია მეორე სამყაროზედაც გადავიდეთ და აქაც ნახოთ, რომ აი ბოლო წერტილზე მიდის. და ამის შემდეგ ჩვენ ეს კარელი უნდა მოვაბრუნოთ მარცხნივ. ანუ turn left. Left. ამის შემდეგ, როდესაც ძაღლი მივა ბოლო წერტილზე, აქ უნდა დადოს ბურთი, წამოვიდეს მარცხნივ, ანუ მარცხნივ წამოვიდეს სანამ ბურთი დებს. ანუ აქ დავადებინოთ ახლა ჩვენ ერთი ბურთი, football. ისევ turn left. გავუშვათ. და ახლა უნდა წამოვიდეს წინ სანამ ბურთი დევს, ანუ while balls present move. სანამ ბურთი დევს, წამოვიდეს წინ. ამის შემდეგ აი ამ წერტილიდან ზევით უნდა ავიყვანოთ, ანუ turn right move. აი ესა turn right. აუშვათ და ვნახოთ რომ აქაც მუშაობს. და ამის შემდეგ ჩვენ უნდა ვუთხრათ სანამ წინზე გაქვთ თავისუფალი, დადე ბურთი და წადი წინ, ანუ while front is clear football და move. აი ბოლო წერტილზე როდესაც მოვიდა ბურთი არ გადო, იმიტომ რომ წინ გზა თავისუფალი აღარ აქვს და ამიტომ ამ while-ის გარეთ კიდევ ერთი ფუტბოლი უნდა დავატებინოთ. ამის შემდეგ ისევ მარცხნივ მოვატრიალოთ. და თუ დაუკვირდებით ახლა აი აქ space-ი დავტოვე მე უფრო სწორად აი აქ გვინდა. აი იგივე კოდი უნდა გაიმეოროს. მოდი გავუშვათ. აი ამ პოზიციაზე დგას და აი ეს კოდი უნდა გაიმეოროს. ანუ უნდა მობრუნდეს მარცხნივ. სანამ ბურთი აქ უნდა წავიდეს წინ, ანუ მოვა ამ წერტილზე. შემდეგ მობრუნდება მარჯვნივ, ისე წავა წინ, ანუ ავა აქ და ისევ ამ ხაზიდან დადებს მთლიანად ბურთებს. შემდეგ წამოვა წინ და მოვა აქ, ავაზევით დადებს ბურთებს. წამოვა წინ, მოვა აქ, ავაზევით დადებს ბურთებს. ესე იგი ჩვენ
აი აქედან აქამდე თუ ჩავსვამთ value-ში, ანუ while from-ის clear-ში, from is clear. ამ ველს მოვნიშნავთ, ტაბით გავწევთ და ქვევით დავხურავთ ბრჩხილს. დავარესეტოთ და ახლა მე პირდაპირ რამს არ მინდა ხელი დავაჭირო, მინდა რომ გადავყვეთ. ანუ წავედით წინ, მობრუნდა მარცხნივ, თან ეს ყვითელი ზოლი ახლავს რა პოზიციაზე და გავართ ახლა, ანუ რა ბრძანებასაც ასრულებს კარელი. სანამ წინ გზა აქვს თავისუფალი, მობრუნდა მარცხნივ, თან აგურთიდებს, წავიდა წინ. შემდეგ მარჯვნივ მობრუნდა, ავიდა ზევით, მარჯვნივ მობრუნდა და ამ ზოლზე დადო ბურთები. ისე მარცხნივ მობრუნდა. ახლა ისევ თავიდან შევიდა ვაილში, სანამ ზიგზაგ თავისუფალი, მობრუნდეს მარცხნივ, სანამ ბურთიდებს, წავიდეს წინ, ავიდეს ზევით და წინ დადოს ბურთები. აი იმეორებს ამას. მოდი ხედავთ და გავუშვათ. როგორც ხედავთ, აქ შეასრულა. აქაც შეასრულა და ახლა ეს ძაღლი უნდა მოვიყვანოთ ამ პოზიციაზე. ანუ ვაილის გარეთ უკვე ეს ვაილი დასრულდა და აქ ჩვენ შეგვიძლია turn around უთხრათ. შემდეგ while front is clear move უთხრათ. turn right და ისევ while front is clear move და აი აქ. აი მოდი გავუშვათ და ბოლოში turn around-ი დაგვჭირდება turn right. While is gone, turn around. ესეც ასე. ძალიან კარგი, დავასაბმითოთ და გადავედით შემდეგ საუბარში, უფრო სწორად დავასრულოთ ეს მე 7 იუნიტი.